Jedine da sad protegiraš. Koja ti? Autorizacija od srpskog vlada mi je mi sa kako uši. Da sa evo centa što su mi nacar, da tana var, tana studa, mi došemo da nam je uba i gdje. ჩვენ რეალურად ვაცნობეთ აღნიშნულ შეხვედრასთან დაკავშირებით მერობის ყველა კანდიდატს, თუმცა მხოლოდ რამოდენიმე მათგანი იყო წარმოდგენილი, რაც მამაც თავის მხრივ ხაზი გაუსვა იმას, რამდენად მნიშვნელოვანი და პრობლემატურია მათთვის ეს საკითხი. რეალური საჭიროება ამ შეხვედრის ჩვენი მხრივ იყო ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ჭირდებათ ინფორმაცია კონკრეტულად მათთვის რის გაკეთებას შეძლებს ბათუმის მერი, მომავალი მერი და ასევე უშუალოდ მათგან მიიღეს დღეს რეკომენდაციები.